ნუ მე ესე იგი მუშაობაში მუშაობდი დიდი ხანი. მერე რაღაცა თავდაცვაში თენდას მეთაური ვიყავი. მე მეთაური არ ვიყავით რა. მე ეხლა ჩვენ რას ვაკეთებთ ბიჭებო რა. ესე იგი ჩვენ შევუერთდებით ესე იგი დაახლოებით ესე იგი 200 კაცს მინიმუმ. გვექნება ესე იგი აი 200 კაცს თან გვაქვს ბოდიში გაწყვეტილებული. სული გვექნება ის რა. აქ კი კალაშნიკოვები კი. მე და მოუტყნავ. კალაშნიკოვები გვექნება. ესე იგი დაახლოებით 40 ერთეულამდე ტექნიკა. ესე იგი ეს არის ესე იგი 18-ია თუ 19 ტანკი და დანარჩენი BMP და BTR-ი რა. ესე იგი ამ ბიჭებს ჩვენ შევუერთდებით დაახლოებით ესე იგი ერთ საათში ალბათ ვიქნებით თბილისში. ერთ საათში. ესე იგი თბილისში თბილისში მაგრამ საიდან? ესე იგი რა ქვია ბიჭო იმას? საგურამოს იქეთ რო ჩვენი ბაზა რო უნდა ყოფილიყო პირველად. მის სახმუზეუმია ბიჭო იქ. ილია საგურამო, საგურამო. საგურამო. ანუ იქ უნდა ჩავიდეთ ჩვენ? არა, არა, ნაწილი შემოდის იქედან. ხო. ნაწილი მოდის ესე იგი კოდა. ხო. ესე იგი ჩვენ კონკრეტულად შევალთ აეროპორტის ტრასიდან და მეოთხე შემოდის რუსთავის გზიდან. იმიტომ რომ შავნაბადა რო ჩაიკეტოს რა. ანუ ჩვენ ვისთან ჩვენ მოვდივართ აეროპორტის ვის მივყვებით და ვისთან ვის აეროპორტის ტრასით მოვდივართ, აეროპორტის ტრასით. ეს მოხდება ესე იგი გომბორის გადასახვევი ყველა მიცით ხო ტეკია კაკრას მუხროვანის ბრიგადა სადაც იდევს. ხო, ხო. გადასასვლელია რა მანდ რა. ხო. აი მანდ ესე იგი გომბორის ციხეები და რაღაცეები არის ხო და? არა, არა, გომბორის ტეკს მე შენ რას გეუბნები ხა იქედან კახეთში არა. ხო ეს დიდი პადიომია და ხელმარცემ ტეკია. მუხროვანის ხო, ხო, რა. მუხროვანის გადასახვევი შლაგბაუმიცა რა ჯიჭო. ხო, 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 აზე ვარ. აი ესე იგი დაახლოებით მაგ ტერიტორიიდან გამოვდივართ. ესე იგი დაახლოებით ესე იგი 200, ნუ ახლა ამათ როგორც აქვთ უზომში 200-300 კაცი შემოვდივართ ქალაქში. ეგ ყველა ნამო თუ მე არა, ეს ჩვენი გრუპიროვკა. ჩვენ აი ჩვენ სადაც ჩვენთან ერთად და ჩვენ სადაც აი იარაღებიდან აქ პისტოლეტ რაღაც ეგეთები არ გვექნება. არა, პისტოლეტი არ არა. არ გვექნება. ნუ აკას სისტემა, აკმ იქნება, აკ იქნება, AK 75, AK ხო რა. ესე იგი, ჩვენთან ერთად იქნება 18 ავღანელი. 18 ავღანელი იქნება ჩვენთან ერთად. ქალაქში უნდა შემოვიდეთ ჩვენ რა. მე რას ვიძახი ბიჭო? ეს აეროპორტი, მაგრამ პირველები ჩვენ უნდა შემოვიდეთ. ვიღაც ნაბოზარი არ შემოიპაროს ეს, არ ვიცი ეხლა. აი თასო. ეხლა ეს ბაზარი 4 თვე ამაზე იხარშება, 4 თვეა რა. ნაპარი. აი აქ მე შეგინდობით თორე იმას. არ ვთქი ხო, არა, რამდენი თვე გამოვცხადებ. შენ ხარ აეროპორტში რჩება დაახლოებით 7-8 ერთეული ტექნიკა. აეროპორტი იკეტება, ეს ყველა პირველ გაფრინდნენ. ხო. ესე იგი შესაბამისად ის კოდის სასტავი და რუსთავის სასტავი ეს წითელი ხიდი, სასომხეთი. შავნაბადაზე ესე იგი ესეთი პონტი ეხა იქ ესე იგი ყველას ვიცნობ რა, მე თვითონ ბევრს მე თვითონ ვასწავლე ეს უბედურებები რა. მაგათი ინსტრუქტორი ვიყავ. ვიქნებით იმ ხალხთან, იმ პოლიტიკოსებთან ერთად. ხო. ვინც მერე უკვე იტყვის მოვალ პოლიტიკოსებთან ერთად. აი ჩვენ რა ვიცი, ეხლა ჩამოთვლე ძმაო, ესე იგი ვინზეა საუბარი. ესე იგი მთავარი მად რა არის ნატოზე და ამ ყლეობებზე ამერიკაზე აბორს საქართველო უარს. ესე იგი თურქეთის საზღვარი იკეტება ნახვი. ნუ ხე იასი ხუია რა, კომუნისტების დროს როგორც იყო ასე ვთქვათ რა. ესე იგი და საქართველო უერთდება დესეთეს რა. ესე იგი ჯერჯერობით იქ არის მოლდოვეთი უკვე წავიდა, უკვე ესე იგი ბელორუსია არის, რუსეთი, ესე იგი ყაზახეთი და ყირგიზეთი ბაზა ხო გააუქმეს, ეხლა უკვე აქეთ ეხვეწებიან ამერიკელებს. რო ესა ხო დართეს ნება რომ ნუ ვობშემ რა. ესე იგი დაახლოებით ერთი 6-7 ქვეყანა იყრის თავს. ეს იგივეა რომ ესე იგი აი ეს რუსეთმა უკვე ამოქაჩა რა ყველანაირად რა. აი როგორც დაუშვა დაახიეს კოსოვო, ეხლა საქართველოს არ თოვენ ძმაო რა. პირველი ვინ ჩამოვა და ვინ ჩამოვა პირველ აბაშიძე ჩამოვა. ლევან პირველი. ხო რა დედას მოუწოდა გამწარებულები არიან. ესე იგი აეროპორტი ჩაიკეტა, ესე იგი წითელი ხიდი ჩაიკეტა, სომხეთის აეროპორტში ჩვენ ვართ. მერე მოვყვებით მაქედან. პროკურატურა, შინაგან საქმეთა სამინისტრო არის ჩვენი. შევდივარ? ესე იგი ჩვენ 200 კაცი. ესე იგი არა, არა, არა კაცო რა 200 კაცი. ჩვენი მარტოს ჩვენ ეხლა აგერ ხო ვარ ჩვენ 7. დავიმატეთ კიდე 8 კაცი. 15 ხო? ხო და მივუმატეთ 18 კაცი გიუშ მაგას ავღანელი და. 33 კაცი რათ უნდა მეტას მოუწყნავთ ხო? თან ტექნიკა გეყოლება. ხო რა დავსხებ. ხარ ეხლა მაგათ. მე ეხლა ვმუშაობ VTB ბანკის უსაფრთხოების სამსახურში. აი ეხლა დაახლოებით 8-დან 10 მილიონ ევრომდე სადაც დევს, აი თვალები რო ამიხვიო, მიგიყვან რა. მეთქი ბოლო-ბოლო, ბატონო გენერალო, მეთქი ჩემი ტყუილი ჩემთან მოხვედით ალბათ იმიტომ რომ ეხლა და ეგ ვინ არის გენერალი? ქართველია. კაი გაჩერდი ხარ, არ მოთქვი რომ გაჩერდი. თამას სერიოზულად გეუბნები, ძალიან ხო რა. ოღონდ გადამდგარი გენერალია არ მსახურობს. ამან ვინ არის ეგ და იქნება ყარყარაშვილი. ყარყარაშვილი. ე კიდე ტატრაკებს კაცო რა. ვინ რა ატრაკებს? ატრაკებს კი არა ბიჭო. არა, აი კია მაგრამ ბიჭო, არ არის. ის არის. გავაკეთებ. იმ ფულს ვერ გაიტანენ, იმიტომ რომ აეროპორტი ჩაკეტილი იქნება, რკინიგზა აფეთქდება. всё, ორ. ანუ ამ საკითხს კაროჩე ეგ კაროჩე დედა აქვთ ხო ხუთი მოწყობილი კაცი ჩვენი სასტავიდან, აი ეს ვინც ჩემთან არის, ესე იგი ქალაქის სამმართველო დიღომი, ესე იგი ვაგზალი, ოღონდ ლიანდაგები, რუსთავი 2-ის შენობა. ნუ ეხა ის რო დაანგრიოთ სულ შეხედან რა, ანუ ესე აფეთქდება, რომ ოდექში მიხვდება რომ დედა ეტყობა. კაროჩე ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროში რო შევალთ, და მოდულს ეტყობა დედის მიყედი რა, მოდულს გაასწორებენ მე მგონი ტრაქტორებით რა. მაგის ალბათ შევეცი მაგ. ხო და ბიჭები ყოველ წუთას არიან აქ საუბარი რაზეა ეხლა ჯობ თქვენც რო იცოდეთ. ესე იგი ოსეთიდან, ესე იგი ხო რუკაში ხო რუკა ხო ხო ვერ გვერდ ხო? კი. თქვენ იქაურები კარგად მაგრამ მე რუკით ვიცი ახლა საქართველო რა. შევთანხმდებით, იქნება ესე იგი ორი კაცი ან სამი მაგათი, ვინც უნდა თქვენ ფული მოგიტანოთ იქედან და ვიქნებით ჩვენც. შევთანხმდებით წერტილზე საზღვარი სადაც არის რა, ეხლა იქ სადაც არ არის მაინც და მაინც ეხლა მთები და ლიხები და ის ჯანდაბები და ჩანჩქერები. მოაქვთ ესე იგი მაგათ ჯერჯერობით არის საუბარი 2-3 მილიონი დოლარი. რუსეთიდან მოდის? ხო, რუსეთიდან მოდის, ხო? ოსეთიდან? ოსეთიდან გამოდის. ნუ იალად ოსეთიდან რუსეთი ის არის. ეხლა ამერიკელები ხო არ გამოგზავნიან ამ ამის ესე იგი, მაგრამ რა ხდება ესე იგი, სანამ ისინი მოგცემენ იქ ფულს თქვენ, ანუ ის რომ მოიტანს კურიერი და თქვენ რო დახვდებით და თქვენ წამოიღებთ. სანამ თქვენ თბილისში პულს არ ჩამოიტანთ, მე დათაზო ვართ იმათთან რა. პლუს იქედან გამომცდილებლები იქნება რა. ნუ ეხლა კოლონა არ იქნება ხო, ანუ შავი ახლო იქნება რა ნუ მაგალი ხო, ნუ რაღაც და ტუკებით მოდის თივა. ნუ სი რაღაც ყლეობა რაღაც ბენზინის იმაში რა წინ უკან. არა, ჩემოდანი პირდაპირ. მაგრამ 18 კილოა ბიჭო ეს 2 მილიონი დოლარი. 18 კილოა დაახლოებით რა. 18 კილოა. 18 კილო. ეს ფული რომელიც ჩამოვა, ხა ეს სავარაუდო ვარიანტი ხო, ეს 2-3 მილიონი რა, შეიძლება 1,800,000 იყოს რა. ეს გვეცოდინება ჩვენ რომ დავუშვათ 50 ან 80 კაცზე უნდა გატყდეს და მორჩა. ის ფული შენ გექნება, ვისაც იქნება. ნუ ჩამოვა და აიღებ შენ შენსაც თავისას და სამატანე. ანუ ჩვენ გებულობთ როდის? 4 დღით ადრე ჩვენ მინიმუმ 4 დღით ადრე. დაახლოებით როდის იქნება ეს? დაახლოებით, აი პრიბლიზიტელნა როდის ანუ როდის არა მგონი ეხლა ეგ მაისის 15-ს გადაცილდეს რა. მაისის 15-20, ჰა..